Александра Мозардебис им категориас миекутнеба, რომელიც თავისუფალ დროს კლასგარეშე ლიტერატურის კითხვას უთმობს. Ამბობს, რომ კითხვის სიყვარული ჯერ კიდევ ღრმა ბავშვობაში გაუჩნდა. Მისი საყვარელი წიგნი კი ჯონ როულინგის ჰარი პოტერია. Таро ძალიან საინტერესოა, ბევრი რაღაც არის აღწერილი. Да, ბევრი მოქმედება არის აქშენ, ასე ვთქვათ, ბრწყალებში და ოჰო, ამაღლებელი არის და საინტერესო. Წიგნის არჩევისას ალექსანდრე რჩევისთვის თანატოლებს მიმართავს ხოლმე. Ხშირად ვითვალისწინებ ჩემი დის რჩევას და ასევე ჩემი კლასების რჩევას, რადგან ისინი ჩემსავით ბევრს კითხულობენ. Ალექსანდრეს მსგავსად მისი და ნატალიაც ბევრს კითხულობს, ეცნობა სხვადასხვა ჟანრისა და ეპოქის ლიტერატურას. მისი თანატოლები ძირითადად თანამედროვე წიგნებს კითხულობენ, რაც ნატალიას აზრით იმით არის გამოწვეული, რომ ეს წიგნები უფრო გასაგები და მარტივად აღსაქმელია მოზარდებისთვის. თავისი ხიბლიც აქვს, ასე ვთქვათ, თანამედროვეს, იმიტომ რომ დღევანდელი საზოგადოებისთვის საყოფაცხოვრებო ნივთებიც არის გამოყენებული და ხვდები კონკრეტულ მომენტში უფრო რა ხდება და უფრო ადვილი გასაგებია, მაგალითად, ვიცით რა არის ნატურა და არ ხმარობთ შანდალს და ვიცით რა არის და კიდევ უფრო მარტივი გასაგებია ხოლმე. Тамар Гегешидзе ერთ-ერთ სკოლაში მასწავლებლად მუშაობს. Мозардебис უკეთ გაცნობის შემდეგ Тамарს სურვილი გაუჩნდა თავისი ცოდნა სხვებისთვისაც გაეზიარებინა. Миси წიგნის საშლელები ქართული საყმაწვილო ლიტერატურის ბესტსელერია. Მას შემდეგ, რაც გადავწყვიტე, რომ სკოლაში მივსულიყავი, გამომხდარიყავი მასწავლებელი და უკეთ გამეცნო მოზარდები, ძალიან ბევრი რამ შევიტყვე მათ შესახებ, უკეთ გავიცანი კიდეც, მათი პრობლემებიც დავინახე. დღესდღეობით მოზარდებს ძალიან დიდი არჩევანი აქვთ, მრავალფეროვანი არჩევანი გვაქვს, რადგან ხელმისაწვდომია ბევრი წიგნი, უკვე სხვა ენაზე კითხვაც არ არის ხოლმე ბარიერი და შეუძლიათ თუ ქართულად არ არის რომელიმე წიგნი უცხო ენაზეც წაი კითხონ. Თუმცა ყავ ფიქრობ ძალიან მოსწონთ მაინც რეალისტური ნაწარმოებები, მოსწონთ ფანტასტიკა, ფენტეზია, ჟანრის მრავალფეროვნება მნიშვნელოვანია. საყმაწვილო ლიტერატურის მნიშვნელობაზე საუბრობს გამომცემელი გვანცა ჯობავა. Зогая თანამედროვე ქართული სალიტერატურო სივრცისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია მოზარდების ლიტერატურა, იმიტომ რომ საგამომცემლო სივრცეც ცხადია ერთგვარად პასუხისგებლობასაც გრძნობს იმისთვის, რომ ჩვენ ვიზრუნოთ ქართულ სკოლაზე, მოსწავლეებზე და საგანგებოდ მათთვისაც შევქმნათ, გამოვცეთ ლიტერატურა, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ ამით ზოგადად მოზარდების ჩამოყალიბების პროცესში ხელს შეუწყობთ, დაвихმარებით და ამასთანავე საინტერესო ლიტერატურით შევაყვარებთ მათ წიგნის კითხვას. Ванцас ткмит, მიუხედავად თანამედროვე ნაწარმოებების პოპულარობისა, კლასიკა აქტუალობას არ კარგავს. Რა თქმა უნდა, ამისთვის საჭიროა, რომ თანამედროვე და აქტუალური საკითხები იყოს, ხო, ამ წიგნებში თავმოყრილი და ამ მიმართულებითაც ძალიან ისე ვცდილობთ, რომ ეს არ იყოს ძალიან მოძველებული, თუმცა რა თქმა უნდა, არსებობს მსოფლიო კლასიკა, რომელიც არასდროს ძველდება და რომელიც ყოველთვის თანამედროვე აქტუალურია და ის მარადიული თემები და პრობლემები, რომელიც საზოგადოებაში არსებობს, იმდენად საინტერესოდ არის მოწოდებული, რომ შეუძლებელია ზოდესმე დაძველდეს. Ლიტერატორები ამბობენ, რომ მთავარია მოზარდმა კითხვა შეიყვაროს. Ამიტომ მნიშვნელოვანია ნებისმიერი წიგნი, რომელიც მოზარდს ლიტერატურის მიმართ ინტერესს გაუჩენს.